თეკო, შენ თუ იცი ეს რა სათამაშოა? აი ეს კასრი, მაგალითად ეს უნდა ამოირჩიე რომელიმე და უნდა ჩადო სწორად რგოლში. მართალი ხარ და შენ როგორ ფიქრობ, გაართმევ თავს? მე მგონი კი, მაგრამ არც ისე ძნელი არ უნდა იყოს. ნამდვილად, მაგრამ მე ახლა შენ რომ არ გამოიჭყიტო და არ მომატყუო, როგორც ხშირ შემთხვევაში ხდება ხოლმე, აგიგრავ თვალებს და რამდენი წუთი მოგცე? ორი? ეს ძალიან თავდაჯერებული ხო არ ხარ? გააკეთებ ორ წუთში, ძალიან კარგი. მოდი მაშინ აქ და იმედი მაქვს რომ არ მომატყუებ, ხო? არა. ერთი წუთით. ერთი წუთი. აი ესე. კუკუ, ხედავ რამე ეს? არა. ვერა. ესე კიდე ჩამოგიწევ და მოდი ახლა მე ამას ამოვალაგებ, ავურებ კარგად. ერთი, ორი და სამი. კარგი ვიწყებ. მორჩენ დიმწესიან. თეკო, მე არის ჩემი ყველაზე ყველაზე საუკეთესო თანაწამყვანი და თანაც ძალიან ყვაჩაღი. მოდი ეს მოგხსნა. ნამდვილად, იმიტომ რომ შენ ზუსტად ჩაეტიე ორ წუთში. ეხლა უნდა დაგასაჩუქრო, როგორც გითხარი და აი ესეთი ლამაზი თმარო გამს გაქვს წახვალ ქიცალონში და გაიკეთებ როგორც მოგესურვება. ხომ გინდა? ძალიან კარგია. მე ახალი წლისთვის გამორჩეულად გავიკეთებ თმას. რა თქმა უნდა და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ძალიან ლამაზად გამოიყურები ყოველთვის, ხო? აჰა. და ჩვენი გადაცემის პარტნიორი ვინ არის? ამერიკული რესტორნების ქსელი ვენდი. მართალი ხარ და ანუ რა გადმოგეცემა? ვენდის ვაუჩერ. ძალიან კარგი. რა თქმა უნდა, ჟურნალი ჭირმაია. მე ხშირად დავდივარ ვენდიში. მეც და ძალიან მომწონს შენ. ვენდის მხიარული გოგონები და წითურთმიანი გოგოები ძალიან მხიბლავს შენ. მეც. მაგრამ ერთხელ ბავშვებმა თმები მოაძრეს. მერე? რატო რაფერი თმა ქონდა მერე? ერთ შავი ქონდა. არა უშოს, ხდება ხოლმე თეკო და ეს არის ჟურნალი ჭიამაია, სადაც შენს ფოტოსურათსაც იხილავ, იცი? ძალიან მაგარია. ხო, შენ ფოტოკამერებთან ურთიერთობა და პოზირება. კი, აქრა პირველად ვიყავი, ძალიან მომეწონა და კამერებთან ერთად და ჩვენც ბევრი ფოტოები გადავიღეთ, ხო? თეკო, ამ ყველაფრით ჩვენ არ შემოვიფარგლებით, კომპანია ABC გადმოგცემს ნატურალური წვენების ნაკრებს. და დარწმუნებული ვარ, რომ დალევდან მშვენივრად ისიამოვნებ, ხო? კი, მე ძალიან მიყვარს ABC-ს პროდუქცია. ძალიან ხომ ხშირად. თეკო, ეხლა მითხარი შენი სამომავლო გეგმები რას შეეხება? ძალიან არტისტული ხარ, ხო? ხომ არ გინდა მაგალითად სამომავლო გეგმებს ხომ არ ხედავ რომელიმე თეატრის სცენაზე მაგალითად? აი რა სითამაშებდი? დედაჩემს მსახიობია და მეც მინდა რომ ვიყო მსახიობი. კინოს მსახიობი თუ თეატრის უფრო? თეატრის. აი ვის შეასრულებდი, რომელ როლს შეასრულებდი სიამოვნებით? ჯულიეტას? ჯულიეტასაც, რა ვიცი, ბევრი მულტფილმი მაქვს ნანახი და შეიძლება მულტფილმის რომელიმე გმირიც ვიყო. ნუს კაიცი ახმეტელის თეატრში გამართა პრემიერა. მე ნახე და მოდი თოპკიცელებსაც ვანახოთ. თეკო, მანამ სანამ ჩვენ ნახავდეთ ამ პრემიერას, დაგემშვიდობები ძალიან ყოჩაღი გოგო ხარ და ზუსტად ვიცი რომ მესტუმრები ხო თოპკიცში კიდე. მე მგონი კი, რაღაც გეგმები მაქვს, მაგრამ მე მგონი მოახერხე. შებო, ახალი წელი ხომ ყველაზე ზღაპრული, ლამაზი და ჯადოსნური დღესასწაულია. შობის ღამეს კი სასწაულებიც ხდება. ხო და ამიტომ კექსო კულიჩი სამეფოშიც საახალწლო აურზაურია. თუმცა მთელი დავით არაბა მაშინ იწყება, როდესაც ბოროტი მოცეკვავე თაგვები მთელ სამეფოს დააძინებენ, ხოლო სიმპათიურ ყმაწულ დროსელმეიერს უშნო კაკლის სატეხ ბიჭუნა მაკნატუნად გადააქცევენ. ახალი წლის დადგომამდე კი სულ ცოტა დრო რჩება. მაკნატუნას კი მხოლოდ მომხიბრელი პრინცესა მარის კოცნა იხსნის ამ უბედურებისაგან და გადააქცევს უფლისწულად. სადღაც ორი თვე მუშაობდით ამ სპექტაკლზე,
ძალიან სახალისო იყო ამ სპექტაკლზე მუშაობა. დღეს ქონდა პრემიერა. ჩემ როლს რაც შეხება ვიყავი ოსადი დროსელმეირი, შემდეგ გადავიკეთე რაღაც ძალიან დიდი რაღაც დავმედი გადავწე და დავფრინავდით და ტექნიკურად ცოტა რთული გასაკეთებელი იყო, მაგრამ საბოლოო ჯემს ძალიან ლამაზი გამოვიდა, ძალიან ლამაზი კოსტიუმები, ძალიან კარგი შოუ იყო და ძალიან მოეწონა მე მგონი მაყურებელს. პრინცესის როლის მორგება არ გამჭირვებია, იმიტომ რომ ძირითადად ზღაპრებში სუ პრინცესას თამაშობ და განსაკუთრებული იმით არის, რომ კოსტიუმები არაჩვეულებრივია, დეკორაცია და რა ვიცი, მსახიობების დასი პირველ რიგში. ფერადი კოსტიუმებით, გასაოცარი შესრულებით და პეტრე ჩაიკოვსკის განუმეორებელი კომპოზიციებით ახმეტელის თეატრის მსახიობებმა პატარა მაყურებელი ამოგზაურეს ამ ჯადოსნურ სამყაროში, რომლის რეჟისორი ირაკლი გოგია გახლავთ. სიტყვები მუშავე ძალიან ცოტა დრო გქონდა, იმიტომ ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ, დრო არასოდეს არ გვაქვს. გამართლდა მოლოდინი, იმიტომ რომ უკვე შევხედე მაყურებლის რეაქციას და მსახიობებმაც. მე ძალიან მაყურებელი ვარ ჩემი მსახიობებით, ყველა იყო ძალიან კაი დღეს და თავარია, როცა ბავშვები ბედნიერები გადიან ასეთ საბავშვო სპექტაკლიდან, ჩვენც ყოველთვის ვართ კმაყოფილები, ბედნიერები და უფრო დიდი სტიმული გვაქვს, რომ უნდა სხვალინდელი პრემიერა უფრო რაღაცა დიდი ენერგიით წავდეს. ერთი სიტყვით ბავშვობო მაკნატუნამ და მისმა ერთგულმა მეგობარმა ბევრი იმოგზაურეს კაკალი კრაკადუკის საპონელად. თქვენ წარმოიდგინეთ ინდოეთში ნუშის პრინცსაც ესტუმრენ და ფილოსოფოსების კონძულზეც კი აღმოჩნდნენ. მართლაც მას კაკალი უყვარია, ქარა უნდა წავართოთ. მე ვთამაშობ უარყოფით გმირს, მაგრამ ყველანაირად ვეცადე, რომ ბავშვებისთვის საინტერესო და მაინც საყვარელი გამეხადა, რომ არ შეშინებოდათ ბავშვებს. რა თქმა უნდა, სიკეთე იმარჯვებს ბოლოს. ეს ბავშვების ტაში და ეს ემოცია, რომელიც სპექტაკლის ბოლოს იწვევს ხოლმე და სპექტაკლის წვლილობის დროს, ეს იმდენად გვაოცებს, რომ ყველაზე ბედნიერი ალბათ ზღაპრების თამაშის დროს ვართ, რა ის ბავშვების ემოცია. თან ბავშვი ისეთი მაყურებელია, რომელსაც ვერ მოატყუებ, თუ არ მოეწორება, ადგება და გავა, ან ტაშს არ დაგიკროს პირდაპირ, არც მოერიდება და მაგიტო მე მგონი კარგი გამოვიდა, არ ვიცი, მაყურებელმა შეაფასოს დანარჩენ. ჩვენ ვეცადეთ ყოველ შემთხვევაში. ყველაზე ძალიან მე მომეწონა პრინცესა, იმიტომ რომ კარგად შეკავდა. მაკნატუნა და პრინცესა მთელი ცხოვრება ერთად ნებია. იმდენი ტაში დაუკარი, რომ ხელები დამეღალა. და მე მომეწონა დედოფალი და პრინცესა. როგორ მეშინია, რომ ვერ გადეხს კაკალს? მაკნატუნა ერთად! ხოლო როდესაც საათმა 12-ს დაკრა მაგნატონამ კაკალი კრაკატუკი გადეხა. რაღა თქმა უნდა, შემდეგ მთელს სამეფოს გამოეღვიძა და კეთილი პრინცესას დახმარებით უშნო კაკლის სატეხით ოჯინა მაგნატონა იქცა მომხიბლელ უფლისულად. ბავშვებო, ყველა ზღაპარს ხომ კეთილი დასასრული აქვს. ამიტომ კექსო კულიჩის სამეფოშიც ყველანი ერთად დიდხანს და რაღა თქმა უნდა ბედნიერად ცხოვრობდნენ.